მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს ჩვენ კიდე გავაკეთეთ ერთი გაშლა, კიდე რატომ დროდირიტობა ჩაგიწერთ. ვცდილობ რომ ორი ვიდეო ჩაგიწეროთ ხოლმე. Da, მე მინდა დღეს ვისთვის გავაკეთო ეს გაშლა, ანუ ადამიანებისთვის, ვინც ეხლა სიტყვაზე ფიქრობს სხვა სამსახურში გადასვლაზე, ვინც შეიძლება ფიქრობს სხვა პროექტის გახსნა, ან რაღაცა პროექტს აკეთებთ თქვენ დაუშვოთ ხო? Ანუ სამსახურში, სხვა სამსახური სხვა დაუშვოთ ეხლა პროექტის, ბიზნესის გახსნა გინდათ ხო? Ან საერთოდ რაღაცა სწავლა შეიძლება გინდათ, ნუ რა ვიცი, რაღაც ისეთი მომენტები, სადაც თქვენ შეგიძლიათ რაღაცა შეცვალო თქვენ ცხოვრებაში და ფიქრობთ ამაზე, რომ აი რანაირად რა ვთქვათ, მაყოვნებს ხო? Ანუ რატო ეჭმიპარება სიტყვაზე, აი ეგეთი მომენტები და ანუ ვაშო მზად ვარ თუ არამე მაგისთვის რა. ამიტომ ასეთი გაშლა გავაკეთოთ ასეთი ადამიანებისთვის, თუ თქვენთვის არის აქტუალური. Პირველ რიგში ნახოთ სიგნიფიკაცია, ეხლა რა ხდება. Საერთოდ თქვენს საქმიანობაში, თქვენს სფეროში, სადაც ხართ. Საერთოდ როგორი სიტუაცია არის, რა ენერგიებში ხართ და მე იმის და მიხედვით, რა თქმა უნდა, შემდეგი კითხვები უნდა დავუსვათ და გავარჩიოთ. ესეც ვიცი, რომ არიან აქ გოგოები, ვისთვისაც ესეც არის მნიშვნელოვანი, არა მხოლოდ ურთიერთობა და მე როგორც ყოველთვის ვამბობ, რომ ურთიერთობა პირადი დანიშნულება, ანუ თქვენი საქმიანობა, ფინანსები და ჯანმრთელობა, ესენი არიან, ეს სფეროები არიან ერთმანეთზე დამოკიდებული, ხო? და აი ზუსტად მაგაზე, მაგის გულისთვის, რომ ეს ყველანაირად რო იყო თქვენ სრულყოფილად გრძნობდეთ თას, ვაკეთებ თქვენთვის ამ ქალთა კლუბს, ბედნიერი და მდიდარი ქალი. Და იქ იქნება ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია თქვენთვის. Როგორ შეიძლება გაუმჯობესოთ თქვენი ცხოვრება. Თუ გაინტერესებთ და კი ბატონო, შემოგვიერთეთ ყველა საინფორმაციო კონტაქტები, სადაც შეგიძლიათ გაიგოთ, არის ამ ვიდეოს ქვეშ. ეხლა რა ხდება თქვენ პროფესიონალ, ну, რა ხდება რა ენერგიებში ხართ ახლა, ისაც მოდიო და მოდი. Რა გინდა და შენ? Ну, нахот. Ехла рахтеба. Угу. А нахот, როგორი საინტერესო პერიოდი გაქვთ თქვენ? Ეხა არის როგორი სიტუაცია? კი ბატონო, შეიძლება იქ, სადაც თქვენ ეხლა ხართ, შეიძლება თქვენ გრძნობთ თავს კარგად. Მე არ ვეთქვი, რომ აქ ადამიანი დაუშვათ ცუდად არის, ხო? Იმიტომ რომ რაღაც ერთგვარი ჰარმონია არის, მაგრამ არის ერთი და იგივე. Გაიგეთ, ერთი და იგივე სიტუაცია და აქ ადამიანი ფიქრობს კიდე რა მინდა, მინდა წინსვლა, მინდა გამოვიდე, ანუ ანუ როგორ არის, ნახეთ ახლა გიხსნით. არის პერიოდები, ხო, აქ მე სულ მაგას გეუბნებით, რომ აქ სული მოვიდა იმისთვის, რომ განვითარდეს, ხო? Და როცა ჩვენ უკვე აღმოვჩნდებით ხოლმე სიტუაციას, სადაც აი თქვა, აი ხო არის ხოლმე დაუშვათ, დალაგებული მქონდა სიტუაცია და უცბად რაღაცა ისეთი ხდება, რომ გრძნობ, რომ კიდე მინდა. ეხლა ეს გაშლა იქნება ადამიანებისთვის, ვისაც სიცოცხლე აინტერესებს, რომ ანუ ვისაც უნდა, რომ მისი სიცოცხლე არ იყოს მხოლოდ და მხოლოდ აი სტაგნაციაში არ ვიყო. Მე მინდა, რომ იცოლებოდეს ყველაფერი ჩემ ცხოვრებაში. ანუ სულ აი ინტერესია, გაიგეთა? Როცა რამეს მიაღწევს, მე როგორ ვფიქრობს იმაზე, კიდე რას შესაძლებლობები აქვს ამ სამყაროს, კიდე რა შეიძლება გავაკეთო. იმიტომ რომ რატომ არიან მაგალითად აი ბიზნესმენები, ხო? როიძახიან ხოლმე, რომ რა იყო რითი ვერ გაძეხით რა. ეს არის პოზიცია ძალიან ისეთ ადამიანების, ვინც არ ვითარდება თვითონ. მე გეტყვით, რატო მილიონერები ოცნებობს იყოს მილიარდერი? იმიტომ რომ უკვე იქ არის, აბა ჩემი შესაძლებლობები როგორია? სიტყვაზე გაქვთ თქვენ 1000 ლარი ან 1000 ევრო, არა აქვს მნიშვნელობა, და თქვენ გინდათ რომ გქონდეთ თქვა 3000, ან გინდათ გქონდეთ თქვა 10000 ან 20. რატომ? იმიტომ რომ რადგან მე შევწერე და მივაღწიე ამას, ეხლა მე კიდე მინდა ნახო ჩემი შესაძლებლობები, მაგრამ სად არის ეს ჩემი შესაძლებლობები? მაინტერესებს აკადემიანი ფიქრობს, რომ აი რა შეიძლება კიდე
გავაკეთო იმისათვის, რომ კონდეს წინსვლა. Გაიგეთ? Აქ არის განვითარება, სულიერი განვითარებაც არის ერთგვარი, კი ბატონო, მაგრამ ანუ აქ ადამიანი არ ფიქრობს, რომ ვინმე ცუდი გაუკეთოს, არა, ან თქვა კონკურენცია მქონდეს და ვინმე გადავაბიჯო, არა. Მე ჩემს წინსვლაზე ფიქრობ, მე ფიქრობ იმაზე, რომ როგორ იყოს კიდე, კიდე უფრო საინტერესო ჩემი ცხოვრება, ხო? Ანუ კიდე მოვსინჯო, რა შემიძლია გავაკეთო მე ადამიანებისთვის, იმიტომ რომ მე 12 არ კანი, ეს ისიც არის აი ადამიანები, რომელსაც უყვარს დახმარება, ადამიანები, რომელსაც უყვარს, რომ იყოს საჭირო სხვებისათვის, გაიგეთ და ანუ, მაგრამ მინდა რომ უკვე აქ მე მივაღწიე, ასე ვთქვათ, პიკს, ხო, და ესეც არის ერთგვარი ტრანსფორმაცია, ასეთი მსუბუქი, ასე ვთქვათ, როცა უკვე ვფიქრობ მე კიდე რა გავაკეთო იმისათვის, რომ ჩემი ცხოვრება შეიცვალოს და ეძებს რაიმე ვარიანტებს აქ ადამიანი, გაიგეთ, შეიძლება ცოტას ნერვიულობს კიდევაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, ნუ უფრო სანერვიულ იმდენად არ არის, აი რომ ვერ გეტყვით, რომ უბრალოდ აქა როცა ვთხოვთ ჩვენ, ხო, ანუ უფალს ვთხოვ, რომ ღმერთო დამეხმარე, გამიხსენი ჩემი გზა, საწავე და კიდე რა შემიძლია გავაკეთო, კიდე რა შემიძლია გავაკეთო იმისათვის, რომ თქვათ, ეხლა საჭირო იყო. აი როცა ადამიანი მასე ფიქრობს და მჯელობს, ყოველთვის მასთან მოვა კიდევაც პასუხი და მოვა ფინანსების და ყველაფერი მოვა. კარგი, ეხლა თუ თქვენ იგცანით თქვენი სიგნიფიკაცია იყოს ეს აქ, ჩვენ დავტოვოთ ეს ჩვენი სიგნიფიკაცია აქ და ავიღოთ ეხლა სხვა დასტა და ვკითხოთ უკვე სხვა დასტას. ეხლა ჩვენ რამდენიმე კითხვა მინდა დავუსვა. Так, მე იმედი მაქვს, რომ აქ კიდე რომ ასე რომ გავწია, თქვენ დაინახავთ. Так, вот, а вот нахот это. Да, амитом, ასეთი ადამიანები ძალიან მისასალმებელია, მე ძალიან მიყვარს ეგეთი ადამიანები, ვისაც აინტერესებს თავისი ცხოვრება და მხოლოდ და მხოლოდ ასეთი ადამიანების მინდა რომ გავაკეთო. Მინდა კი არა, ვაკეთებ ამ კლუბს, რომ მინდა რა შეიძლება უფრო მეტი ადამიანი იყოს ბედნიერი და მდიდარი ყველა სფეროში. ნახოთ, აბა, რამდენად არის მნიშვნელოვანი თქვენთვის. Ну, а ты гвачვენეს, მაგრამ ну, მეკითხები მქონდა გამზადებული და ამიტომ იმაგას მაინც დავუსვავ, ხო? ამის კითხვას. Რამდენად არის თქვენთვის მნიშვნელოვანი? А ну, даже როგორ ვკითხოთ, ეცეთ? აქ კი გვაჩვენებენ, რომ ადამიანს უკვე უნდა, ანუ საერთოდ აი თქვენთვის, მოდეთ ასე ვთქვათ, აი მაღალ ძალებს რო ვეკითხებით ხოლმე, ხო? აი მაგ თვალსაზრისით რამდენად არის ეს მნიშვნელოვანი, რომ თქვენ ეხლა აი ეს მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, ხო? გადასვლა სხვა პერიოდზე, სხვა ეტაპზე, ახალი პროექტის გახსნა, მონაწილეობა და ასე შემდეგ. ზოგი შეიძლება даже სასწავლებლადაც აპირებს. ზოგი შემიძლია კიდე იმიტომ გეუბნება სულ უსმინოთ ბოლომდე გაშლას. ამიტომ მოდის ხოლმე აი ეგეთი რაღაცები მერე შუა გაშლაში. ზოგი შეიძლება სხვათაშორის იმასაც ფიქრობს, რომ უნდა გადავიდე სხვა ქვეყანაში, სხვა ქალაქში. ხო ხდებით რა, იქ სადაც ვარ, მე არ ვითარდები და მინდა რომ შევცვალო ჩემი ცხოვრება და შეიძლება დიდი ხანია ფიქრობ თქვენ სადღაც წასვლაზე, ხო, მიმეხოთ, იმიტომ რომ ეს პროექტი შეიძლება არის დაკავშირებული იმას, რომ აი თქვათ ახლა აი ნუ სიტყვაზე შემოგთავაზეს თქვენ და გითხრეს, რომ ეს იქნება მივლინებთან დაკავშირებით, თქვენი თქვათ, ანუ ბევრი მოგზაურობა თქვათ მოგიწეს რა, გადაადგილება, ამაზეც შეიძლება ფიქრობთ რა, ან გინდათ რა, ნუ ეგეთ ხო მიმეხოთ, აქ ძალიან ძე ენერგიები არის, ხალხ შეიძლება ისე ლაპარაკო და ელაპარაკო და ამიტომ ნახოთ, ახლა თქვენ კი ფიქრობთ ამას და გინდათ, აი რამდენად თქვენთვის მნიშვნელოვანი არის ეს, არის უშუალოდ მაღალი ძალების თვალსაზრისით. ნახოთ, აბა, თქვენ გაქვთ თუ არა რამე ეჭვი იმაში, რომ ну, ღირს არ ღირს, დავიწყო არ დავიწყო, შევცვალო, ანუ თქვენი მზად ხართ თქვენ თუ არა, მზად ხართ თუ არა თქვენ. ვნახოთ ახლა რა შეიძლება თქვენ გაყოლებს და რა შეიძლება თქვენ ну, так сказать,
ეჭვი გეპარება და რა გაყოლნებს აი ასე გავაკეთოთ და ნახოთ, აი დაუშვოთ თქვენ გაბერეთ ხო და რას მოგიტანს თქვენ ეს პროექტი საერთოდ. Ანუ რაც თქვით ჩვენ რაც აღხსენით ხო მიმიხოთ პროექტი დავარკვათ ის რომ არ შეგვეშალოს. Ვნახოთ რას მოგიტანს საერთოდ თქვენთვის და შევხედოთ ფინანსურ ფინანსებში. А да уж вот эмоции фоне როგორი იქნება თქვენი აი ამ როცა თქვენ და უშოთ გადახვალ და საერთოდ ვნახოთ ანუ გლობალურად რას მოგიტანს თქვენ ეს გადასვლა სხვა ეტაპზე თქვენი ცხოვრების სხვა ეტაპზე იმიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პოზიცია შემიძლია გითხრათ მე თქვენი ჩემო ლამაზებო კარგით ნახოთ აქ არჩივანი აი ნახეთ არჩივანის წინ დგახართ. არჩივანი რატო კი მინდა ბედნიერება არ ვიცი რას მომიტანს მე ეს ყველაფერი რაც მე ჩავიფიქრე ნახეთ როგორი ანუ შეიძლება აქ შეიძლება არის ერთგვარი ბრძოლა იმაში რომ აქ უნდა მივიღო სტაბილური პოზიცია მაგრამ არ ვიცი ჯერ მზად ვარ თუ არა მე ვკითხოთ ახლა კარგით ახლა ნახოთ აქ რას გვეტყვიან ჩვენ ანუ რამდენად არის საჭირო ეს თქვენთვის კი აუცილებელი არის ეს საჭირო, იმიტომ რომ თქვენ უკვე მზად ხართ ქმედებისთვის. თქვენ უკვე მზად ხართ, შეიძლება გეგმაც გაქვთ რამე, ხო? შეიძლება თქვენ даже არ აღმნიშვნელო კაცი უყურებს თუ ქალი უყურებს, ну, კაცის ენერგია საერთოდ არის ქმედება. ხო, მიმიხოთ ქმედება. აქ даже შეიძლება, ну, უკვე კაცი არის ეს ისეთი ენერგია არის, რომელიც გვეუბნება, რომ მე უკვე მზად ვარ. მე მზად ვარ და უკვე მაღალი ძალები ცხედავენ რომ შენ მზად ხარ. უბრალოდ უნდა იმოქმედო, უბრალოდ არ უნდა იჯდე. Всё უკვე ნამდვილად საჭიროა შენ უკვე ანუ სწორედ ფიქრობ, გაიგეთ რა ხდება. ანუ აქ არის, ну, ნამდვილად ახლა მაღალი ძალები და ისედაც თქვენთვის ეს საჭიროა, ანუ ყველა თქვენ აქ არ მოგივიდეთ ეს აზრი. გაიგეთ რა ხდება. ვნახოთ ახლა თქვენ ანუ გაქვთ თუ არა ახლა აი ეს მზადყოფნაში ხართ თუ არა? კი ბატონო, კი. თქვენ ახლა როგორ ხართ? ახლა მზად ხართ ნამდვილად, მზად ხართ იმისთვის, რომ აიღოთ ახალი ცოდნა, მზად ხართ, რომ რამე ახალი გაიგოთ, იმიტომ რომ ხმალები ყოველთვის ეს არის ჩვენი გონებრიობა, როცა ინფორმაცია, ეს არის ყოველთვის ესეთი მომენტი, როცა მე უკვე მინდა რომ ეს პოზიცია ისეთი ბავშვური ხო ბავშვს უნდა ანუ აქ კარგი ბავშვური პოზიცია როცა მე მინდა ანუ ვისწავლო კიდე სხვა რა მე მინდა უკვე გადავიდე სხვა ეტაპზე მე მინდა რომ ყველანაირად გაიხსნას ყველა ну ანუ მინდა ეს ცოდნა მინდა გაიგეთ ანუ როცა ადამიანი უკვე გადაწყვეტილება მიღებული არის აი აქ და ვნახოთ აბა რა გაყოლნებს თქვენ. Ну, цვლილებები, გაიგეთ, შეიძლება ახლა იცით თქვენ, აი აქ როგორი მომენტი იცით. აი სიტყვაზე ახლა დაუშვოთ ახალ კალახში გადასვლა ამ ქვეყანაში, ხო? რა თქმა უნდა, ახლა მინდა უკვე მზად ვარ. თქვა საბუთებს ვაკეთებ, მაგრამ მაინც ну, თითქოს რაღაცნაირად ვყოყინებ, რომ აი ხო შეიძლება თქვა, ახლა იქ შეიძლება უკვე ვიცი, რომ იქ უკვე ის რასაც იყო ჩემ ცხოვრ, ანუ რაღაც უნდა დავტოვო, რომ ახალ ეტაპზე გადავედი, ხო ხვდებით რა? ანუ იმიტომ რომ ნახეთ, აქ თქვენ უკვე ხართ მე-14 არკანში, აქ უკვე ხართ მშვიდად, ანუ ჩემ ადგილზე ვარ, პრინციპში ყველაფერი კარგად არის, მაგრამ მე უბრალოდ მინდა რომ კიდე რაღაც მქონდეს საშუალებები და რომ მომწმა და არ ვიცი გამომივა თუ არა. და ზუსტად არის მე-13 არკანში ბრუნდებით, როცა იცი თქვენ რომ მე რომ დავიწყებ ახალს, უკვე ჩემი ცხოვრება შეიცვლება და აი შეიძლება ამისი შიშიც გავდაუშვოთ, იმიტომ რომ პრინციპში აქ უკვე კარგად იყავი და აქ უკვე უნდა შეიცვალოს ბევრი რაღაცა. თქვა ბევრი რაღაცა უნდა ისწავლოთ ახალი. ანუ ბევრი რაღაცა შეიძლება ანუ თუნდაც გალაკის სხვანაირი ოჯახში თუ მუშაობთ, ოჯახის სხვანაირი სიტყვაზე გეუბნებით, ხო, გააჩნია ვინ ვისაც მუშაობთ. ესეც არის და ამიტომ ეს შეიძლება ფიქრობთ, რომ აი ცოტა სირთულეებთან დაკავშირებით ახლა მქონდეს რამე პრობლემები, გაიგეთ? და არის ესეთი მომენტი, რომ თქვა, არ ვიცი ახლა, ну,
აქ როგორ არის ესე რაღაცა ეტაპი ადამიანმა დაასრულა, ანუ აქ არის მნიშვნელოვანი ინფორმაცია ესეთ ადამიანისთვის, ვინც იცის, რომ მის ცხოვრებაში რაღაცა უნდა შეიცვალოს. Da, იცის ძალიან კარგად, რომ ეხლა ის პროექტი, ის ეტაპი, ის გადასვლა თქვა სხვა ქვეყანაში, სხვა ქალაქში, სხვა სამსახურში და ასე შემდეგ, ახალი პროექტის დაწყება და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ვის რა გაქვთ. Ეს არის დაკავშირებული იმასთან, რომ უნდა რაღაცა პერიოდი და უნდა რაღაცა დავასრულო და უნდა გადავიდე უკვე ახალ სიახლეში. Ამიტომ ეს მომენტები თქვენ უბრალოდ ფიქრობთ მაგაზე, გაიგეთ, მაგრამ აქ მზად ყოფნა გაქვთ თქვენ იმისთვის, რომ გადალახოთ ეს ყველაფერი, რომ ეს დაასრულოთ და ახალი გზა დაიწყოთ. Ხო მიმეხვდეთ რა? Იმიტომ რომ აქ მზად ხართ თუ არა, კი, ნებიან ხარ მზად იმისათვის, რომ იმის მიუხედავად, რომ შეიძლება თქვა ბევრი უნდა ისწავლო, ან თქვა ახალ ქვეყანაში იქ წესები ისწავლო, ახალ თქვა ოჯახში გადადიხარ წესები ისწავლო. Ხო მიმეხვდეთ, მაგრამ თქვენ მზად ხართ მაგისთვის, ანუ ცვლილებებისთვის ხართ მზად. Მზად ხართ დატოვოთ ის ძველი და წახვიდეთ ახალში. Ხდებით. Ეხლა ნახოთ შემდეგი, რას მოგიტან თქვენ ეს პროექტი. გამარჯობას, გამარჯობას პირველ რიგში თქვენ იგრძნობთ ას ძალიან კარგად. აქ ადამიანი იქნება ძალიან კმაყოფილი, იმიტომ რომ აი აქ რო ვიზახდეთ, ბევრ ადამიანებს დაвихმარო მინდა, კი ბატონო დაიხმარებით ბევრ ადამიანს. კი ბატონო წინსვლა გექნებათ, ანუ ეს არ იქნება თქვენთვის ცუდი ნაბიჯი, ნამდვილად, რაზეც თქვენ ახლა ფიქრობთ და რაც თქვენ ახლა გინდათ. ნახოთ ფინანსურში როგორ იქნება, შეიცვლება სრულად თქვენი ფინანსები, აქ გაიღვიძება თქვენი ფინანსური ნაკადი, ანუ რაც იყო თქვა, აი ხო შეიძლება აქ უკვე თქვენ რაღაცა ჩვენ თავიდან რო ვთქვი თქვა ახლა 1000 ევროს, 1000 ლარს, 1000 დოლარს, ну რა, არ აქვს მნიშვნელობა გოგება. ხო ეს არის მაგალითი. Და თქვა იმის იქით არ მიდიხარ. Უკვე გაიზრდება, აქ ნაკადი გაიხსნება და უფრო და უფრო წახვალ წინ, იმიტომ რომ ეს საქმე რა არის, როცა შენ ხარ შენს ადგილზე, დააკეთებ იმ საქმეს, რომელიც არის ნამდვილად შენი, აი მაშინ შენ ხვდები აი ესეთ ენერგიებში და ამაზეც მე გასწავლით თქვენ, რას ნიშნავს შენი ადგილი იმ კლუბში, რომელსაც მე ვხსნი, რომ როცა შენ გახარ შენს პოზიციაში და ეს რას ნიშნავს იმასაც განახებ, აი მაშინ იხსნება შენში ყველაფერი, რაც უნდა გაიხსნას, თუნდაც ფინანსურად, თუნდაც სულიერად, თუნდაც ну ყველანაირად სფეროში გააჩნია, ანუ როგორ უნდა მოიპოვოთ თქვენი ადგილი, მაგასაც აუცილებლად გასწავლით მე თქვენ ემოციურად. ემოციურადაც არის როგორ იცით, ანუ აქ როგორ დაფიქრდებით თქვენს ცხოვრებაში, აქ даже როგორ გითხრათ, აი ეს იქნება რაღაც მომენტი, როცა თქვენთვის ნახეთ ეს განდაგილი მიდის და აქ ამაგას აქ ფანარიკა, ნუ შუქი. Ара, იცით თქვენ მომწერეთ რა ფანარიკ, ვინა მყავს მე აქ ჩემი დაგმნელი. Ანუ აქ როგორ ემოციურად როგორ არის, იცით? პრინციპში ეს არის გეტყვით ახლა. ხო. აქაც ნახეთ მე 20-20, ხო ხტებით? ახალი ცოდნა გაიხსნება თქვენში. Ანუ ხო გიუბნები, აქ დასრულება მიდის რაღაცა თქვენი პერიოდის, ანუ ეს ახალი ემოციურად თქვენ იქნებით კარგად, იმიტომ რომ როცა ადამიანს შეუძლია რომ მარტო თავის თავთანაც იყოს კარგად, ეს არ არის ცუდი. მაგრამ აქ თვითონ სრულდება რაღაცა თქვენი ემოციურად ეს ერთული პერიოდი, აკაც ხო გვანახეთ, თქვენ ხომ მზად ხართ, ხო? აქ სვამ თქვენ წერტილს და ანუ აკაც იხსნება ყველაფერი, ანუ როგორ გითხრათ, იცით? ემოციურად კი. ანუ სტრესი დამთავრდება, ახალი ენერგიები წამოვა, ახალი ცოდნა თქვენი წამოვა, გაიგეთ? ანუ თქვენ შეძლებთ ადამიანებისთვის იყოს საჭირო, როგორც გურუ თუნდაც, ანუ გამოგივა ძალიან, ანუ გამარჯობა იმაში არის ზუსტად, რომ თქვენი ყოფნით, თქვათ ახლა დამთავრდა, თქვენ ბევრ ადამიანს დაეხმარებით აი ამ პროექტით, რა პროექტში მიდიხართ რა? კი ბატონო, და ეს არის რა თქმა უნდა წინსვლა, ეს გადასვლა არის სხვა ეტაპზე თქვენი ცხოვრების, სხვა ეტაპზე თქვენ გამოდიხართ
ისეთი ენერგიებიდან, სადაც იყო და უშოთ, ანუ ხო შეიძლება და იყო თქვა დახურული რაღაცა თქვენში, კიდე ცოდნა, ის ცოდნაც გაიხსნება. Ანუ აი დაუშვოთ ახლა მე ხო ვამბობ ახლა ამ კლუბზე ხო სიტყვაზე ხა. Ანუ გვყვინოთ იქ მაგალითად თქვენ მიიღ ისე ცოდნას, რომელიც მოგცემს თქვენ წინსვლას, რომ შიში მქონდა, რომ ვერ შევძლებ სინამდვილეში შევძელი. Rato, იმიტომ რომ ჩემი საკუთარი თავი ვიპოვე და ამიტომ ჩემ ცხოვრებაში არის წინსვლა. ეს იცოდეთ, რომ ეს არის ძალიან მაგარი რაღაცა. Ანუ ხო, კი ბატონო. კი, თქვენ მოერევით, ანუ ყველანაირად დასრულდება თქვენი აქ როგორი მომენტი, იცით? დასრულდება თქვენი ნერვიულობა, დასრულდება თქვენი პრობლემები, დასრულდება თქვენი გაუგებრობა და ახალი რაღაცა, ახალი, რასაც თქვენ შეიძლება ხედავდეთ ადრე, ფიქრობდეთ, ანუ ოცნების ასრულება მოდის, გაიგეთ? ან როცა ადამიანი, რასაც თქვენ წარმოიდგენთ ყოველთვის, ამას თქვენ შეგიძლიათ ის იმას ისე რომ განახორციელებაც შეიძლება და აი მე პირველ დეკემბერს ხსნი და პირველი იქნება იქ ესეთი მაგარი მედიტაცია, რომელიც თქვენ მოგცემთ ზუსტად საშუალებას, რომ აი ყველანაირად გაიხსნას თქვენში ეს ახალი ენერგიები და გექნებათ წინსვლა. ამით მე ძალიან მომეწონა ეს გაშლა, იმედია რომ თქვენს და ამიტომ მე მხოლოდ და მხოლოდ შემიძლია მოგისურვოთ, რომ ყველა თქვენი სურვილი სასრულება ახდეს და რა თქმა უნდა ყველანაირად მხოლოდ წარმატება ჩემო საყვარელო.